და წეღარო საცდელ კონტრაქტებში ვიলাপარაკე. საცდელი კონტრაქტი კი არა უკონტრაქტოt ყავთ ხალხი ამავე დროს და ეს ხალხი თანახმა რო უკონტრაქტოt ყავდეთ და ქეში აძლევენ. გარდა იმისა რომ სახელმწიფოს უმალავს გადასახადს, ხო? ამის გარდა აქ შეიძლება კიდე თავის მიზეზები კონდდეს და სახელმწიფოსთან მიმართებაში შეიძლება კიდე გამამართლო. აა ამ თანამშრომლებსაც მოკენტებს ბერკეტია ეს. არც არქა გამამართლოთ. მიხვდი? ხო, არა, გამამართლო ის თუ ძხადია არ გამამართლოთ. пара კავ ამართლო ან შეიძლება კიდე გავიღო რა რაღაცა დღე გემარალეა რაღაცა ბებივი გადასახადები რაღაცე მომისმენია და ნაწილობრივ წავყოლილი ვარ ამ საუბარში და ეგ ვიგულისხმერათ თორე ცხადია არავის არ ამართლებს გადასახადების დამალვაში მითუმეტეს როგორ გავამართლებ ეკონომიკის სამინისტროში მუშაობ ქართული შენ მოგუციო მერტი მაგრამ უ კონტრაქტობა ნიშნავს იმას რომ არა კონტრაქტი რა ადექი წადი ა აღარ მჭირდება ადექი წადი ვერ მიჩიფ შანსი ხელი გაქვს რამეზე მოწერილი არა ხო კარგად იختი ესეც პრობლემა. მაგრამ მე არ მგონია რომ დიდი პრობლემა იყოს თუ ადამიანმა კარგად იცის კანონი, იმიტომ რომ ზეპირსიტყერს შეთანხმება შეთანხმებაა და თუ ის თორე მოაწერდა ხელს და ზეპირსიტყერს გააჩნია კიდე სამითვის შემდეგ ავტომატურად გაგრძელება ერთწლიანი გამოწერა როცა გაქა ეს ხალკი საკითხია და პირველი სამითვე როცა არის ან პირველი 6 თვე როცა არის მაშინ კიდე სხვა სიტუაციაა И вот. Иса Габе, ай, მაგალით Гаბერილი მონხოვნა, ანუ რომელი რომელი გონია, შენცა ის არ ამისაღები, ანუ თქო რაღაც კონკრეტული პოზიციას ის, თქო. გასкуლის ხო? А, კომენტარები კიდე ნოლ-ნოლ ამახსდებდნენ, მაგრამ მართლა ძალიან ბევრი იყო, რომ ჯერ полиглотовას ქтворюენ. ყველა naire პოზიციას ნიშნულობა რა არ აქვს. კი. კი, აა, ინ ინსტანბულში. კი, ქესადგურის მორიგეს რო ინგლისურს ხოლობა, აკვატებისენ აა უმაღლესი. ამარ მეფი საფლავი უნდა იცდეს ამა, მილიონი რამე მაგად დებს მერა. აუი, აი ეგ ეგ მინდოდა სხვათა შორის მხხსენებინა რა, რომ სინამდვილეში ხანდახან ეს უმაღლესი განათლება აა მათ შორის მაგისტრატურას აზიანებს მომავალ აა კადრს თუ პერსონალს. ა და რაკუთხით ხა ცოტა ბუნდოვანი რაღაცა თქვი იმ კუთხით რომ იქ ძალიან თეორიული საუბრებია რაღაცა ძალიან მაგარი кейსების გარჩევა მიდის ანუ მე რე ამ მაგისტრატურას რომ დაамთავრებს ადამიანიანუ გონია რომ რაღაც GPA-მ ორგანოში უნდა C-ო კოსიოთ მაინც უნდა დაინიშნოს და მის რაღაცა სტანდარტი იწევა და ჩაოლებრი რუტინაში რო შეაგდებ ხო ანუ სინამდვილეშია ნამდვილ ცხოვრებაში ხო მე არ მოგწონს რა იმიტომ იქ ახსენდება რომ სხვანაირად ეწერა რა გაჩნია მ აა ორი თემა გაჩნია, ვინასწავლის, ხო? ლექციას ვინო კითხავს. აა და ამავე დროს გაჩნია რა კომპანიაში მიდის. მან თან უნდა აუხსნას, რომ ეს შეიძლება რეალობაSearchResult-ს არ შეესაბამებოდეს, მეგობრებო. არა, არა, ყველაფერი უნდა დაანახო სინამდვილეში. სინამდვილეში უნდა დაანახო კლასიკური მენეჯმენტის პლუსებიც, მინუსებიც, თანამედროვე მენეჯმენტის პლუსებიც, მინუსებიც, დასაწყისში როგორ იქნება ისიც, საკუთარ თავზე როგორ უნდა იშრომოს და იმუშავოს ისიც, ხო? ა ზრანს ტივი ვახსენ და კიდე ერთხელ ვახსენ მიუხვდებით რომ ბევრია სხვა ასეთი მაგალითებიც ბარემ რაკი ის ტივი ვახსენე স্টিვ ჯობსმა ეპლის ჩამოყალიბებას არდაფში დაიწყო და მანამდე ნაგვიდან ამოღებულ კოკა-კოლას ბოთლებს ღიდა და პირველად რო მან და ვოზნიაკმა რაღაც ტელეფონია ააწყოს და ფილადელფიაში რო ეკავდნენ წელს რო ისაა რა ქვია гаგიჟებულები ყვიროდი, ვღრიალებდითო ტელეფონში, რომ უფასოდ ვრეკავთო და იქიდან გამოგვランცხესო, რომ ბავშვებანუ მაიმუნო ტელეფონზე და რაღაცეები. კი, და მაგარი, მაგალითი მოიპოვა და აი, როგორც ფსიქოლოგი ხარო შეგვიფასო, აი ჩვენი საზოგადოება რამდენი პრაქტიკოსია მაგ კუთხე. ძალიან ხშიরাত, ძალიან ხშიরাত არის არაპრაქტიკოს და ძალიან ხშიরাত სტრაფად უნდათ გარკვეული შედეგები. და ჰისტი მენეჯმენტი, კიდე უფრო აზიანებს მე რამე ან ყველაფერს, თორე ძალიან სტრაფად უნდათ რაღაც შედეგები. ეგრე არ არის. ხო, ანუ ძველი გამოთქვა რომ ვიხმართ პირდაპირ დირექტორად არავინ არ დაქვს ამბავია რა ძალიან ჩვეულებრივად და თითქმის ყველა საფეხურმა გადაიგო სхеდან კი კი რა თქმა უნდა სхеდან მაგაზეც თალკე ის იყო და ფუნძემებმა დაརეკაო და ძმიშვილ ウェბხი ავიყვანეთ და ვიყვარს გიждდები კი იმ ウェბხიას არასოდეს ხوგან არ სამუშავია ხდები ანუ ეგეთებს არ გულისხმობ განახებ მერე Okay. Апе مو უყვები თუ უნდა? მო უყვები მაშინ. მოკლედ, ну, ერთ-ერთი кейსედა. ਖਾਸtorch ისეთი კარგი кейსია, რომ ხშირია ასეთ შემთხვევები, ანუ მეც წავწდდი მი ვარ ასეთ სიტუაციებში. ანუ საერთოდაც დაფუძნებელია რაღაც დონაზე ყოფილვართ, იმიტომ რომ თბილისი და საქართველო პატარაა. საერთოდაც დაფუძნებელი, მაგრამ ეს ძალკე საკითხია. დაფუძნებელი საერთოდ არ უნდა ერეოდეს კომპანიის საქმეში. синаამდვილეში მას უნდა ყავდეს დაქირავებული გენერალური მენეჯერი და მასთან რავი piracy ერთ ხელ თუ გურყვირაში ერთ ხელ თუ თვეში ერთ ხელ თუ კვარტალში ერთ ხელ რაღაც ანგარიშ უნდა იღებდეს და ფუნდების მართვა კომპანიის მართვა არ შეიძლება არ გამორთო ეს კარგად რაც ანუ და კარგი ხელმძღვანელი იყოს მაგრამ ეს ძალზე ახსნის ნაკილია რა და თუ იმას დაინტერესებს piracy მომწეროს და აუხსნე ხოდა მოკლედ რაღაც კომპანიის სტრატეგიული განვითარების მენეჯერი რაღაცა 4-ნახევარი ხელფასი და რაღაც პლუს ბონუსები და რაღაცები ეს ვაკანსია ყვა ხო რა და აუდიტის ვაკანსიაო რაღაც 260 ციფრები შეიძლება შემიშალოს 200 თუ 270-მდე CV შემოვიდა და იქ რაღაცები გავფილტრეთ რა რაღაც 70 დავიបარეთ რა ვისიქონდა ინგლისური ვერსია ვის აბაზანაში გადაღებული სელფები ქონდა დადებული ფოტოები თუ ასე შემდეგ და მოკლედ თუ ვის 3-4-ზე ანუ 3-4-ზეც არასწორია და აბაზანაში გადაღებული სელფები რა CV-ის სურათ რა რა მე მეცო და ეს სამატებ ხარ რაღაცეებს ამავე დროს. მოკლედ ეს ძალიან ძიმેશ რომ გადაავარჩიეთ, მე ესენი დავიბარეთ პირველად გასაუბრებაზე, პირველად გასაუბრებიდან გავფილტრეთ 10, რომელსაც სერიოზული skillები ჰქონდა, თან უკვე აღთონებლები ვარდ რა, ვგurdნობთ რომ კი ტიპი უნდა შემოვიდეს რა და ამ 10-დან მეორე მესამე გასაუბრებაზე ორი კაცი დავრჩა რა. ერთი, ესეთი, ერთი ისეთი, ორივე ძალიან მაგარი skillები, რაღაცა ენები, გამოცდილება, ძალიან მაგარი და რაღაცა აი და ჯექით ეს იაპონურის იდოკუს схემები დავაწყოთ, რომელი სკილი რომელს ჯობია, რომ აი ზეგ რომელი უფრო უკეთესი იქნება, რა და ტვინი ვიხრიტეთ სამი დღე, რა? და მეოთხი დღეს დაფუძნება და რეკა და მისი ძვიშმილი ვეფხია აღვიკოთ ამ თანამდეოზე, რა? აი, ერთად რომ წავიკითხებ, მართლა. თევო ხოლმე. მაგიტო თქუცაღა ჩვენ ყველა რაღაც დაასწერთ ხელ მაინც ვეფხია ყოფილვართ.